ის თეთრი მაკმანი ზეგავდა სამწდარი ყვავილად ნაშალი წვრილად ვინ გამოგვიგზავნა ვინ შემოგვიფანდა ვინ გადმოგვაღარა ცედა მოდის დაბზრიალებს მოკრის და ტრიალებს ლოხებზე თუ ჩემზე მგოცნის იქნებ სიმღერა იქნება ცეკვა იქნებ ლექსები ამ გოს Асерам да атро асерамато пипкеби сул ერთი ციდა ხურში მიჩურჩულეს თქვენი მონადრებაზე წაში ჭკუი დამშლიდა მოდის დაბზრიალებს მოქრის და ტრიალებს ლოღებზე თუჩებზე მკოცნის იქნებ სიმღერა იქნება ცეკვა იქნებ ლექსები ამ გოს ვიბზრიალოთ, მოდი ვიტრიალოთ, ვიბრწყინოთ, ნოთო არ გიდა. ო, ესო ნავარი კათკათა ფიფქები ახლა, თმებს აეხნენ ძივა. მოდის დაბზრიალებს, ფოქრის და ტრიალებს, ლოღებზე თუ ჩემზე მკოცნის. იქნებ სიმღერა, იქნება ცეკვა, იქნებ ლექსები. Асерам да атро асерамато пипкеби сул ერთი ციდა ხურში მიჩურჩულეს თქვენი მონადრებაზე წაში ჭკუი დამშლიდა მოდის დაბზრიალებს მოქრის და ტრიალებს ლოღებზე თუჩებზე მკოცნის იქნებ სიმღერა იქნება ცეკვა იქნებ ლექსები წარმოადგენ ამ ადამიანებს თუ ჭირდება წარდგენაც კიდევ წარმოადგენ მუსიკოსები ნუკრი კაპანაძე და ნინო გულიაშვილი უღრმესი მადლობა როგორი კარგი განწყობა და როგორი კარგი მიუახლო როგორიც კი შეიძლება და მუსიკის თანხლებით როგორია კერძების გაკეთება ეს კერძი მართლა ძალიან გამიგონია რომ ეს ესეთი მუსიკის და ესეთი სიმღერის თანხლები დაშეილება სხვანაირად მომხდარი ყავს. აი, ماشي, ბარო გვითხარი, ილია, რა კერძის მომწადება. ჩვენ ამზადებთ ხბოს ხორცს ბროწეული სოუსში, ისიც საახალწლო კერძი გამოგვივა. ხორცი ბროწეული, წაბლი, ზამთრის თბილი საახალწლო კერძი გვექნება. ეს ერთგვარი ვარიაცია ეს ბიფ ბურგუნიონის შეგვიძლია. ნუ იქ არის წითელი ღვინო. საქონლის ხორცი აქვს უფრო ჩვილი ხბოს ხორცი, იმიტომ რომ ეთერისთვის უფრო სწრაფად მომზადებულიყო და ბროწეულის წვენი, თუმცა საფერავს წითელ ღვინოს აქაც გამოვიყენებთ მცირე დოზით. გვაქვს კუბებად დაჭრილი ხბოს რბილობი, რბილი ნაწილი დაახლოებით 200 გრამზე 300 გრამამდე აქვს. ვამატებთ ალკა-ალკა დაჭრილ ხავს, ერთი წითელი, ერთი თეთრი. ჯერ მოვბრაწავთ ამ ხორცზეთში აუცილებლად და შემდეგ ვამატებთ უკვე ამ ხავს. ნიორი გვაქვს ასევე არადაჭყლეტილი, არამედ თხლა დაჭრილი. აა ჩაუშვებთ ეს ხორცს დაახლოებით 2-3 წუთი ჭირდება რომ მოიბრაწოს. და შემდეგ უკვე ამ ხავსთან ერთად ითუშოს.
შემდეგ უნდა დავამატოთ წაბლი, რომელიც მოხაშული გვაქვს გარჩეული. Субукат მივჭრით, დავამატებთ წითელ ღვინოს დაახლოებით 100 გრამამდე, ამოშრება ეს ჩვენი ღვინო და შემდეგ უკვე გადავდივართ სოუსი, ანუ ეს ბროწეული სოუსი, ვამატებთ ბროწეულის წვენს დაახლოებით 300 გრამამდე ბროწეულის წვენია, დაახლოებით მაგდენივე იქნება ბულიონი, ან საქონლის ბულიონი შეგვიძლია ბოსტნეულის ბულიონი იყოს და ვაგემებთ უკვე წითელი წიწაკით, მარილით და ქონდარით, ანუ ზედმეტი სანელებლები ამას არ დაჭირდება. ამბობ რომ ეს კერძი მარტივია, რეკლამამდე მარტივია საკმაოდ, თუ ესე თანმიმდევრობით მივყვებით ყველაფერს, ვნახავთ რომ ძალიან მარტივია, ანუ ხორცი იშუშება ხახვთან ერთად, აუცილებელია ეს ხახვი ჩარბილდე, სადღაც ალბათ 5 წუთი დაჭირდება და შემდეგ უკვე ძალიან სწრაფად ხდება ყველაფერი. თავისთავად როდესაც ან ბურგუნიოს ამზადებს რაღაც 5-6-7 საათის განმავლობაში და ახლობებს. ჩვენ 20 წუთში მოახერხებთ იმას, რაც ჩვენ ვეცდებით რომ მოახერხოთ, თქო ნუ თავისთავად არ იქნება ისეთი მდიდარი გემოებით, როგორც ბურგუნიონია, იქიდან გამომდინარე, რომ ის დაბალ ცეცხლზე სხვა სხვა ბოსტნეულის სტაფილო ხახვი ნიახური უხდება ძალიან, ხარშავენ. აი უკვე ესეთი მსუყე წვნიანი სოუსი აქვს, როდესაც ეს ამ ღვინოში ითუშება ხორცი, დაბალტემ ხორცი ძალიან რბილია და მოკლედ ძალიან გემრიელია, მაგრამ 7 საათი ჩვენ სამწუხაროდ. Ну, მაგრამ თუ იმას გავითვალისწინებთ, ხარცი ასაკისაც არ აქვს 7 საათი, მხოლოდ ერთ კერძი ხაუთმოს. შესაბამისად, ეს არის საუკეთესო ვარიანტი, როგორ შეიძლება ასეთი გემრიელი კერძი ძალიან მოკლე დროში მოვამზადოთ. ბუნებრივია, თვალყურს მივადევნებთ ილია მომზადების პროცესს. ჩავამატებთ, აი დაახლოებით. და თან სტუმრებთანაც გადავალთ, იმიტომ რომ ძალიან გვაინტერესებს ჩვენი ქალბატონების უკვე სახალწლო ტრადიცია. ესე ყრიალებთ ხოლმე, ეს მაინტერესებს. ფუსფუსებს სამზარეულოში, ამზადებთ სხვადასხვა კერძს. გრძელდება 7 საათს და უფრო ხარ. ეხლა ვფიქრობ, რომ შეიძლება ჩაგიგდოთ ეთერი და გავხატოთ ინტერესო თქვენი. უკვე ვერ მოახერხეთ ისე მოგვესალ მართალი, ხარ ბაკო? იმიტომ რომ ა მიუხედავად იმისა, რომ სიმღერაში ვარ ძალიან ტრადიციული და ქართული სიმღერა და ქართული ბგერა და ასე შემდეგ, ქართული ქართველ ქალს რო შეშვენდეს, ის მზარეულობა ჩემში არ არის. თუმცა არი ფიქრობთ, რომ ვარ ესეთი, რომ ამბობენ გაპრანჭულია, კი არა ვარ, ბელარუჩკა სუდ რო ამბობდნენ ხოლმე, არ მინდა ესე თქვები თქვენ რუსულად, მაგრამ მაინც ეს უფრო ადვილად გასაგებია. არა, ძალიან საქმიანი ვარ, მაგრამ სამზარეულო საქმე არ მიყვარს და აი მოსაბეზრებელია თქვენთვის. ხო, ძალიან მარტივა შემილია გადავიდე, დავუშვათ ვიკვებო და დავუშვათ მარტივად ვიტყვი, აი ფლავი დავუშვათ, რომელიც შედგება რაღაც საოცარი ჩირები, ქიშმიშები და მთელი საოცრება მისი მომზადება. აი მე შემიძლია ბრინჯი მოვხარჯო და რაღაც თაფლი მოვასხო და ის უბრალოდ, ანუ მე შემიძლია ძალიან მარტივად მიიღო ის რასაც, ამიტომ მე არ ვარ ამ საქმეში. და გოზინახს რა შეეხება? გოზინახს შევი მეგობრები. მოდი, ბევრი ვიჯერაოთ, ვილაპარაკოთ და აქ იყავი ჩვენთან. მე ძგავარ და ისე ჩქარაგადში ამბობენ რომ საერთოდ გოზინახს გაკეთება რთული პროცესია, ხო? ტექნიკა უნდა რიო და არ უნდა გაშავდეს, ეს ყველაფერი ვიცი. არც ის და არც ის რთული პროცესი. ხო და მე ვიცი, რომ ეს ძალიან სხვადასხვა პროცესი. გოზინახის მომზადებაც გამარტივდა ამ ბოლო დროს. ხო, მე ადრე დედაჩემი ძალიან დიდ დროს ამბობდა ხოლმე და ახლა ბევრად მარტივია. ისე მე მომხრე ვარ ყველაფრის გამარტივების და რაც უფრო ნაკლებ დროს მოგტაცებს შენი ძირითად საქმიანობისა, ჯობია რომ მარტივად. იცი რა, გართულება საქმე თუ 31-ში დაიწყებ ნიგოზის ჩას. თუ დაიწყებ 29-ში და 30-ში გამზადებული გექნება ძალიან ჩამამზადება. აი გოზინახს მე ვამზადებ, მინდა გითხრათ, მაგრამ დიდი კერძების კეთებით პრინციპში ორივე რატო საქმეში ჩახოხბილი მომწონს. ისი დედა მეხმარება ხოლმე ერთად, მაგრამ ადრე ეს დღეები ყოველთვის დატვირთულიყო ხოლმე რაღაცა კონცერტებით და ნუ გამოვიძრინე თავი, ასე ვთქვათ, ასეთი საქმე, ბევრი დატვირთული საქმიანობისგან და პრინციპში დედა ძალიან მეხმარება და კიდეც სიმართლე. ჩემი ნაძვის ხო როგორ არის? შენ ჯერ დიდი ხო ბავშვობაში, მერე დავაპატარე და ეხლა რაღაცა უნდა იყოს, რაღაცა უნდა იყოს, იმიტომ რომ არ ფიქრობ, ან რატო უნდა იყოს? შარშან არ მქონია. Ну წელს მაინც ეს არის აწყობილი და აწყობილი და ეს მოუკიდებელი ჩავი და თუ არ არის, ესეც არის პრობლემა. შენებურ ახალწელს, მაგრამ საქმე რაშია, რომ ალბათ ბავშვები ალამაზებენ ახალწელს, კი არა, იმათვის ხდება. ეხლა მე ვცხოვრობ მარტო. რა საკვირველია, რომ ყავდეს შვილები და
Kamari da, ojeki da, umari, tavi se otu koje gamral da je bode, a se šemdek. Da, bavše bi se šen, ki da su argin da des mati, cvore bi cvore, da, šen si imgrere bi sabošo, si imgrere bi se rogoč, mi imgrere sabošo, si imgrere bi presa. Magam, ali se rame iseti tradicija, da ta ucile blodari nukri kapanadze s očahše, rame iseti. Ես ախալից լեպի, մեջ էլբա ձելից այդ չիմ կոնդես զալենք շիրած, անչ էլբա նակլեպատան ասի չեմ դեկ, ես մեր է այս ախեպա չեմս թվալ եպ զետ, անչխով ազետ, ոյլապեր զետ, ամիտոմ թու մակս սի ախլ է, դա թու ես կատ մոտիս դա մաշինվար կարգատ։ Կանցխով ավախսան ես, դա իսից թկյթրոմ թու շեֆի, ռոմ էրից ամզադեպց ռայի մեկ էրց արգխասիածի, ես կանցխով ավախսան Ամ չվայն, պակտիր ուրատ խոյլապերի կենի տրացուն դա գույքնա, էխլա դավգջա բոլո ինգրետինենտի դրով ունը դավելոդոտ, սոտա ես չվայնի խործի տարբիլդես, ծվայնի ոտնով շեսքելդես, գիտով էրխլ գավի մեորոտ խործի դավջերիտ, Նի որի դախլովիտ որի սամիքպելի, ասեղ է դաչրելի, ուտու շավ դախլովիտ իսեղ սամից ոտիրով խախույ դարբիլդես, ու ամատ էպտ կարակս դախլովիտ որմոց դատգրամս, ծապս ու ամատ էպտ ծինյաս արմոխարշուլս, ագս դախլովիտ որա սամս գրամս, դա բրոց է ուլիս ծույեն, սուկո շեմ դեկ տովեպտ, դա ախլովիտ հատից ուտի մայինցրով մաղալցեց խսես խոլապեր շեսքելդես, ուագեմեպտ մարիլի ծիտելի ծիտակի տա կոնդրիտ, թու չվայն իսովսի իկնեպաշի ես պկույլի մոյի խարշոս արիղոս ումիդա։ Մանում դու չու են կանվաշիպս, սաղ ուբերս։ Անչ չպավաշիպ, մաղորը բոսնով մի մարդու ավոցիպը չորձանդի չու ենց վեիսբուկ վերձ է։ Ավոցիլ է։ Հալիան կերծի Ասե նուկրիս ստոտիս բավշապի չու են թանիղն է ստոտիաշի, դա եսի խոշապիս պարձկար։ Եմի տովրոմ թիտոյուլ մատգան իղոմ սախիովի, ռոմ էրից ծենազ է իտկադա թամաշով դա միմիկ է բիտ, էմոցի է բիտ, դա ասե ավիղթին է, ոտցնեպոտը սոլո կոնցերտից ծալի են պատարա պրեզենտացիտ չահատարետ ես էլ, ռումելից իղը չի եմի ոտցնեպա, դա աթի ախալիս իմ գերա շեսուլդ է նինո չխիկվածիս, նինո գուլիաշուլթան ուծերի ալբաց զիցոց գլես պիքրով, այս հած մի դոտա ամսիմ գերպս եմ մետքվամ։ Ասև է չվեն չեմի նինոս դա նինոչ խիկվածիս կոմպոստորիս ուրդի էրտովա, իսե գադայի չոչա մեգոբրուլա, ուկես ժաղծը գաստա պրոպեսիու
ჩეხივართ. ძალიან ბერსა ჩხუბობთ, კამათობთ, ყველაფერი არ გეგოდოთ, ყველაფერი ისია, სხვადასხვა ადამიანები ვართ, საქმე ისე არ გამოდის, მაგრამ ეს ხდება ძალიან დიდი სიყვარულით და ამიტომ გადავწყვიტეთ, არა, ერთვენ დღეს ჩავიფიქროთ, რომ ქონოდა სტუდია და საკმაოდ წარმატებულად უძღვებით. ალბათ იმიტომ წარმატებულად, რომ იქაც ბოლომდე ხარ. თუ შეიძლება იყოს რასაც აკეთებ ბოლომდე, ის საქმე გამოდის. თან მითუმეტეს, როდესაც ბავშვებს ეხებათ, უფრო მეტი სიყვარულით აკეთებ ამ საქმეს. ხო, აი მარტივი ლოგიკა. უნდა გააკეთო და არასოდეს ხარისხი არ უნდა დაგო. შენი მაქსიმუმი უნდა გააკეთო, რაც იცი, ის უნდა მისცე ბოლომდე და მეგობრობ ჩვენ ბავშვებთან. მეგობრობ, ისინი არიან, მე მაგათ მეძახია, ნუკრი, ნუკრი, არ გეგონდეს რომ ასწავლებ. ნუკრი მას. ადი მასაც. მეგობრობ, ჩვენ ერთმანეთს ამბები ვიცით და ძალიან საყვარლები არის, რა ვიცი, ნინო, შენ რა სიტყვი, ნინო, მთავარი ასევე სტუდიაში. ჩვენი მთავარი მიზანი უნდა ითქვას, რომ არ არის, რომ იმ ბავშვებიდან ყველა, თქვა, დადგეს სცენაზე, ხო? ხა ჩვენ ისედაც მომღერალი ერი ვართ და ეგ არ გვიკვირს რომ ვიღაცა თქვა განსაკუთრებულად ან არა განსაკუთრებულად თქვა კარგი მონაცემი აქვს. ჩვენ გვინდა რომ ისინი აი უბრალოდ აი რაღაცა პოზიტიური წაიღონ თქვა ჩვენი გაკვეთილებიდან, აი უხაროდეთ. მე ნამდვილად შეგვიძლია ვიამაყოთ იმით რომ ძალიან ესეთი ქართული რეპერტუარით ისინი არიან განებივრებულები. არა მარტო ქართულით, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ მაინც ძირითადი ორიენტაცია ამაზე გვაქვს. არ შეიძლება ხა ბავშვმა არ იცოდეს სულხან ცინცაძე. აი არ შეიძლება სირცხვილი, ინოლა გურგულია, ნუ მართლა ყავდა ჩვენ ისეთი საბავშვო რეპერტუარით, ნუ რასაც ნუკრი ამბობ და საბავშვო სიმღერა ძალიან რთულია და არ არის ჩვენ მოვიძიეთ ძალიან ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, რომ ეს რეპერტუარი ასაკის მიხედვით ჩვენ კონდეს. სიძნელის თქვა საფეხურების მიხედვით. კიდე ერთი სიმღერა შეიძლება. და ეს ნინო ჩხიკვაძე არის არაჩვეულებრივი ჩვენი ნინო, როგორც დიდებისის ასევე პატარებისის საოცარ სიმღერებს წერს. ისეთ სიმღერებს, რომ მე ჩემ რეპერტუარში მღერი ხოლმე ხანდახან. ეხლა ახლა რა შეგვესრულა? იცი, ეხო ფიქრობდი, რომ იმიტომ რომ ის ახალი სიმღერა და ხო არ ვიმღეროთ ის ნინოს, მაგრამ შემეშლება აუცილებლად. ვერავინ ვერ მოხდება მაგას თქვენგან და მოგესმინცია მომდა. მილოცვასთან არის დაკავშირებული. დიდი სიამოვნება ახალ წელს. ხო, რაღაც ნახოთ, იმიტომ რომ აპირებდი ძველს, მაგრამ ისევე მაინც ახალ წელს ახალი სიმღერით. ხო, ესეც სიმბოლური იქნება. ახლა როგორი წყება? ვეცდები, ვეცდები. აბა, თქო, ნუკრი და ნინო. ჩვენ შესაბამისად საერთოდ რა თქმა უნდა. Tovlis bebul, tovlis zapit, bevri ksova, jrat da gera tanatsase, chaim rera, rero rera, rero rera, rero rera, rero rera, sachukrebi mogitanet gakhare, khvelas pchera. თქვენთვის ბევრზე ბევრი თოვლის ბაბუ მოდის ასე მოიმღერის ჰერი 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 მომაქვს თქვენთვის ბევრზე ბევრი ღიარული სათამაშო მხოლოდ თქვენთვის შესაბერი თოვლის კუდის სახს თოვლის კაბანზეს თოვლის ქურქი მთას თოვლის გუნდები ვდილად ბატარებს ხიარულ ზამთარს ერთად ვადარებ თოვლის ბებომ თოვლის ძაფი ბევრი ქსოვა ჭრა და კერა ჭრა და წასე ჩაი სადეთ გაგახარე ყველას გჯერა რერო რერა რერო რერა რერო რერა რერო რერა საჩუქრები მოგიმსადეთ გაგახარებთ ყველას გჯერა საჩუქრები მოგიმსადეთ გაგახარებთ ყველას გჯერა
Ma bëtë në bëtë reklami shemë tekst, umreftan nërta dhe bënë brevje samë dhe reloji pospozit kërcel dhe ba.